בדני ירבה. მოგესალმებით, ახ ბედნიერებაზე გადაცემით ულტიმატუმი ელისო ელისაშვილთან ერთად. დღეს ჩემი თემაა საქართველოს საფრთხები და სტუმრად ყავს ლევა ლომინაძე, არაჩვეულებრივი პიროვნება ორგანიზაციიდან ნიქოზიიდან სამარყანდამდე, ამ ორგანიზაციის ლიდერი და თემურ მაისურაძე, საქართველოს ალტერნატიული პარლამენტი, ფრაქცია ჰომოფობები, ის არის ყოფილი პოლიტპატიმარი, დღეს კი ჩემი სტუმარი. დღეს უნდა მყოლოდა გადაცემაში აგრეთვე გოდერძი გოდერძე, რომელიც ისაუბრებდა წითელაზე, უბრალოდ თვითონ აქვს წითელა და ამიტომ გადაწყვიტე რომ შემდეგი გადაცემა გავაკეთო წითელაზე, როგორც ჩემოგდებულ ვირუსზე. ის არის პროფესიით კონსპირატოროლოგი და ამ თემაზე კარგად ისაუბრებს. მაგრამ ეს იქნება ხვალ, დღეს კი ჩემი თემაა საქართველოს საფრთხეები. სამი ძირითადი საფრთხე იკვეთება, რაც დღეს საქართველოს აქვს. ეს არის ავოკადო, რომელიც შემოდის დასავლეთიდან, ესკიმოსები და ბახაისტების კლანი. მე მინდა ავოკადოზე დავიწყოთ, ავოკადოს თემით. გენმოდიფიცირებული ავოკადო შემოდის საქართველოში და მე როგორც ვიცი, თქვენთან არიან მეცნიერები, ვინც ამ საკითხს დეტალურად და სკრუპულოზურად იკვლევს. მოგდეთ, როგორც მოიხსენებათ ეს ავოკადო, რომელიც შემოდის, როგორც კი გასინჯავთ, ეგრევე ხდებით ეს მამათ მავალი. აი ეს ეგრეთ წოდებული, არ ვიცი როგორ დავიძახო ეს სიტყვა, როგორ თქვა, არ ვიცი, და მოკლედ მამათ მავალს დავუძახებ ამ გადაცემაში. მოერიდები მეც და სამწუხაროდ ასია, ანუ არც ჭირდება ამას მეცნიერული კვლევა, ეგრევე ეთყობა ადამიანს და მიხვდი თვითონ ამ ადამიანებმა დაიჩივლეს. არა, ამ ადამიანებმა არა, მაგრამ ძალიან სანდო პიროვნებები არიან ეს მეცნიერები და მე მათი მჯერა და ესენი მოვიდნენ და გამოაცხადეს, რომ ნახეს პიროვნება, რომელმაც ჩაჭამა ავოკადო და ეგრევე გახდა მამათ მავალი და ამბობენ, რომ კიდევ არის რამოდენიმე ესეთი ადამიანი თბილისში, რომელიც შვიდი კომპანია შემოაქვს ეს ავოკადო ხომ არიცი? კერძოდ კომპანია არ ვიცით რომელია, მაგრამ ეჭვი არის და რამდენი ადამიანს მახსოვს წინამთავრობის დროს დაიწყო ეს ავოკადო? ეხლა ნამდვილად ეს თუ შეიძლება ჩავერთვები. მოკლედ ლევანმა მგონი არასწორად თქვა, ესე აგრევე არ იწევს, ანუ ამ გამამათმავლებას ბოდიშ მოვითხრო ამ სიტყვის გამო. იწევს რამოდენიმე ხნის შემდეგ, თუმცა ერთით საკმარისია რომ მივიღოთ ეს ამ ბრენდის, ეგრეთ წოდებული ბრენდის ავოკადო და ნუ რაღაც დროის მანძილზე აუცილებლად დაგვემართება, შეგვეყრება ეს სენი აუცილებლად და ნუ დავაავადდებით ამით და ეს არ არის მხოლოდ ავოკადო, მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ეს არ არის მხოლოდ ავოკადო, არის უამრავი ტროპიკული მავნეხილი. არის ვერსია, რომ არის ჩემ მეცნიერებს აქვს ვერსია, რომ ეს ბანანი, აი ყველაზე გავრცელებული ტროპიკულ ხილშიც კი არის, ეს არის აუცილებლად იყოს ეს ბანანი. ზონეზე იყო, მოდი ხარ ფლად ბანანს ნუ გავსული და ნუ არ ვიცი, ძალიან უყვარ ჩემ ბიჭებს ბანანი, ჩემი შულები ხო, ნუ ეს არა, ხო, ნუ ბანანზე ესე ხა მე პირადად არ ვაჭმევ არც ბანანს. ნუ ადრე იყავით სანამ ეს იგი ამ ალტერნატიულ პარლამენტში პარლამენტარი გახდებოდით, ეკონომისტი იყავით. დიახ. სულ მაქვს ეს კითხვა ჩვენ საქართველოს, ესე აი მარიამ ღვთისმშობლის კურთხეული, მიწა, ყველაფერი მოდის თითქმის. აი რაში გჭირდება ეს? მე გეტყვით, მოგახსენებთ. ფარგარეთიდან შემოტანილი ცხილი ბოსტნელი პირიქით აქეთ უნდა გაქონდეს. მოგახსენებთ ამის თაობაზე. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ჩვენ ყველაფერი გვაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი გვაქვს. მაგრამ უცხოეთთან ექსპორტი გჭირდება იმისთვის, რომ ჯიბები გაისქელონ კონკრეტულმა ადამიანებმა, რა თქმა უნდა. ალპობენ, აი დააკვირდით, სოფლებში გაიარეთ, თითქმის ყველა ხეზე არის შერჩენილი ხილი. არ კრეფენ, პებანო, ნუ შემოერ ცხადია, ნუ შემოტანა გჭირდება და ნუ იქ ხარ რამდენი ფული ხდება? ხდება, ესე მეკაპერ თუ მოკრებდნენ ამ ხილს? წინამთავრობის პირობებში იყო მუქარები, კი ბატონო. ოღონდ შეიძლება იმედი მაქვს მე პირადად, რომ ამ შემთხვევაში ამ ხელისუფლების პირობებში ყველაფერი გამოსწორდება. მე მგონი უკვე ვადგავართ ამ გზას გამოსწორების და ნახოთ ამოხდება. აი მინდა ამ თემას გადავაჯაჭვო მეორე თემა, რომელიც თქვენ შეიძლება და მაყურებას უფრო სწორად თქვენ ალბათ უფრო ჩახედულები ხართ, ჩვენი მაყურებელი მაინც ახლა ესე ზედაპირულად უყურებს ყველა და არის ის, რომ ესკიმოსების მიერ მიწების შესყიდვაც არის პირდაპირ კავშირში. პირდაპირ გამიმდო ამ ავოკადოს შესახებ მე მოვიწერე. და პირდაპირ აი ეს ესკიმოსებს, ი ეხა რაღაც ქმედით ღონისძიებები, რადგან თავრობას არ იყო არანაირი ძალა აღეკვეთა ეს ქმედებები, თვითონ ეს მოხნული მიწები ამ ესკიმოსებს გადაუსწორა ხალხმა. თუ არ იმოქმედებს თავრობა, იმოქმედებს ხალხი. დახნავენ გაუსწორებ. დახნავენ გაუსწორებ. რისთვის ჭირდება? ხო ავოკადოს მოსაყვანად. მე გეტყვით, ეს ესკიმოსები ჩამოდიან.
ადგილობრივი მასახლეობა კი ძინააღმდეგია, მაგრამ ისინი ქირაობენ ადგილობრივ ჩინელებს, რომლებიც ჩვენთან არიან. ახლა ადგილობრივ ადგილობრივები გახდნენ სამწუხაროდ. და სხვათა შორის ეს ავოკადო, ეს ალბათ სახსენებელი ავოკადოც მოყავთ აქ. მაგრამ თქვენ გაგიჩნდებათ კითხვა, ავოკადო რას ლაპარაკობ? ჯვარი მწერია. სხვათა შორის მაქვს და აი ქალბატონების შემთხვევაში მაგას ნუ შემდეგ ვიტყოდი, მაგრამ თემა მოიტანა ვიტყირო. ქალბატონების შემთხვევაში ჩვენი მეცნიერები ახლა უკვე სერიოზული კვლევები ტარდება ჩვენთან, ლაბორატორია გვაქვს კუთხეში. არ ჯერ არიციან ზუსტად ჭორის დონეზე არსებობს ეგ ინფორმაცია. არა, ქალებში არიჩნებია. აკვირდებიან და ხო, რა შეიძლება ამ ავოკადოს? ან ქალებმა მივირთვათ? კი, ჩვენ შეიძლება ძალიან მივირთვათ. ნებავთ ავოკადო, გენდავთ მატონის. თქვენი მშურსო, თქვენ შეგიძლიათ შვიდად და თამამად მიირთოთ ეს ავოკადო. მოკლედ, რა შეიძლება ამ ესკიმოსების კავშირის ავოკადოსთან? შემოაქვთ მიწა, მეწარა ყიდულობენ მიწებს, ახნევირებენ ჩინელებს და შემოაქვთ ამის თესლები და თესავენ აქ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ეს ხიბი არ ხარობს, მათ შემოაქვთ ჩვენ არაერთხელ გავაფრთხილეთ. არაერთხელ გავაფრთხილეთ. ქიმიური ნივთიერებები კიდევ ამ ქართულ მიწას მაფია ჩარჩო. შემოაქვთ ცისტერნები ტონობით ეს ქიმიური შენაერთები და ქართულ მიწას ესე ამ ჩვენ აბინძურებენ, აბინძურებენ. ჩვენ მამაპაპის ძლებით გაჟღენ თილს და სისხლით მორწყულ მიწას ესე აბინძურებენ ამ ქიმიურ შენაერთებს ასხამენ და ჩაოლებრივად ძალიან ხილით თუნდაც სურო არაფერს იწოვებს. ერთი ხელის მოსმით ამოდის ეს ჩვენ აი მე წინა გადაცემაში წყავდა ჩვენი კონსპიროლოგი, რომელიც ამბობდა, რომ ეს მასიური განადგურება კაცური გენის ეს ყველაფერი დაკავშირებული იგივე სკიმოსებს და ხო ამაზე მეგონი აღარ ზღის დაწყებულია ჩვენ ვიზიტი და ჩვენ ახსენეთ რომ თვითონ მოსახლეობა შედის უსწორებენ ამ მოხმინძას, მაგრამ ეს ბატონო ლევან უკვე აღარ იქნება იმდენი რამენც ეს ესკიმოსები ხო ან და ეს რა თქმა უნდა მოშივდება ძალიან მოშივდება სხვა გზა არ ექნება შეჭამენ ამ ავოკადოს და გავხდებით გეი სახელმწიფო ნუ მე რა ვიტყოდი ცით რა შედეგამდე მიგვიყვანს აი არ გვაქვს ამის მაგალითი მაგრამ შეგვიძლია წარმოვიდეს და ვიყოთ ასე მე კი ვიცი ჰოლანდიის მაგალითი მაგრამ მე მინდა რომ აყურებას უთხრათ რა შედეგებამდე იმიტომ ყველა წინ ხო ვერ იხედება ეხა ჩვენ რა გვიხედები წინ ჩემი სტუმრები მაგრამ ანუ ხალხი ხო ვერ იხედება წინ თქვენ უთხარით რა შედეგებამდე მიგვიყვანს ეს ყველა აი ესე მარ შინ 1-2 ესკიმოსი გაგიხარდა იქ რაღაც ჩინელი თვალწყალდა ალევინე იქ ვიღაცას ზანგი ხალი მოწონს რაღაც ზანგური პროპაგანდა ხო არის ზანგი რა თქმა უნდა ძალიან აქტიური და ოჯახი აქტიური ხო და ქართველი ოჯახი მე ნახე ჩემი თვალით ნახე ზანგების ოჯახი მოდიოდა ეს ჩულებრივად ქუჩაში ხო და აი რა გვიშველება რა დავიღუპებით შედეგი მაგადიეთ სუმეცინება როცა ნერვიულობ შედეგი იქნება ესეთი რომ დავიღუპებით მე მეტი ხა ამაზე ვრცლად რა შეიძლება ესე აი ესე უბრალოდ დავიღუპებით არ ნუ გვაქვს ჯერ შანსი სანამ ლევანი მოღვაწეობს მე მოღვაწეობ თქვენც ფიქრობთ რომ ჩვენ ხარ ეს შანსი არის გეტყვით მხოლოდ ჩვენი მომავალი თავი რო ჩვენ შვილებს აი ესე შთავაგონოთ რომ ეს არის ცუდი მაგრამ რა არის ეს ბავშვები ქუჩაში ვიღაცას ამა ვიღაც გეი ვიღაცა მაბარა მისცეს ბავშვს თან ისე რასაკეთებენ აპრიალებენ ამას რო ეს მიმზიდველი იყოს და ეს დასავლური კურსი რეკლამირება ეხა ხო არაფერი არ ეზარება და ქართველებს სუ გვეზარება ჩვენ ზარმა სამწუხარო ზარმაცი ხალხი ვართ მაგრამ ვართ ნიჭიერები და ეს გადაგვაჭირდება ნიჭიერები და ვაშკაცები ვაშკაცები ნუ ვაშკაცები რო აი ბატონი ეს რა 100000 არა არავითარი 100000 შეუძლებელია ჩვენთან ეხა რა მე აზრთა სხვადასხვაობა იყოს მე სხვა შემთხვევაში აქ არ დავჯდებოდით ერთად ძალიან დიდი მადლობა რომ ეს ერთადერთი გადაცემაა სადაც შეგვიძლია ყოლა დიდი მადლობა ამ გადაცემაზე მე არ ვიწევ ადამიანებს რომლებიც არ ჯდებიან არხი ბედნიერების ფორმატში იმიტომ რომ ჩვენ აქ ნერვების საშლელა არა შეიძლება დიდი მადლობა გადაცემაზე არც მე არ მოვიდოდი ახლა რომ წონდოდა რომ ინდა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანი დავხდებოდა ჩვენ ესე იგი ვისაუბრეთ ეს ჩემთვის არის ამი ძირითადი საფრთხე და თქვენც ამაში მეტახმება კიდე ხომ არის ამი საფრთხე რომელიც შეიძლება მე გამომრჩა ან უცებ ვერ ეცით რა არის ჩვენ სამწუხაროდ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ სადაც საფრთხებს ვერ გამოდევ ვერ გამოდევ ყოველი ახალი რაღაც საფრთხეა თავის თავად უბრალოდ ეს სამი ისეთი ძირეული საფრთხეა და ისეთი ეს არის რომელიც არის ძალების განძილზე ფაქტობრივად არის უდიდესი სახელმწიფო ჩათვალეს რომელიც გეუბნება აი ამ ხელა საფრთხები აი თითო საფრთხე ჩვენ შეგვიძლია იმ ხელაზე ჩავშალოთ და იმდენ ესე ლოკალური საშინელი მოდი შეგვიძლია არ ჩავშალოთ იმიტომ რომ არ გვეყოფა ეს კარგი მაშინ მე მინდა რომ თქვენ მაყურებელს მიმართოთ ყველამ თქვენც და დასასრულისკენ წავიყვან ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი უდესი მადლობა კიდევ დამატებით ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ და მივმართოთ მაყურებელს და ხვალამდე დავემშვიდობები მე ხვალ კი ვისაუბრებთ
ძალიან მნიშვნელოვან თემას, რომელსაც ხვა აგეტყვით. კარგი, შემიძლია დავიწყოთ თუ დაიწყებთ თემას. აი, პირიქით. აკეთ გამა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა ტელემაყურებელს, რომ ამდენი ხანი გვისმინა და არ გადართეთ, ვინც არ გადართეთ, თქვენ ხართ ნამდვილი ვაჟკაცები, ნამდვილი საქართველოს შვილები და მე მინდა მოგმართოთ, რომ ძალიან გთხოვთ. ვინც გადართო არ ეცოდინება. ვინც გადართო, რა თქმა უნდა, არ ეცოდინება და ვინ ძალიან გთხოვთ. მოუყევით ყველას, ყველა შემხვეთს მაღაზიაში, პურის ყიდვისას, კანფეტის ყიდვისას, ნებისმიერ ადგილას, ვინც კი შეხვდებათ, ყველას მოუყევით, რომ ასეთი პრობლემა დგას საქართველოსში, რომ არ გაეკარონ ავაკადოს. მათ შორის გოგონებიც ამ ეტაპზე გოგონებიც მოდი სანამ არ დამტკიცდება ეს არის თუ არა საშიში ან თუ არ არის საშიში მოკლედ ძალიან გთხოვთ მოვერიდოთ ავოკადოს კი ბატონო მე ლევანმა ისე ვრცლად და კონკრეტულად ილაპარაკა ამ საკითხზე რომ უკვე მე მართლა ვერაფერს ვერ დავამატებ დიდი მადლობა ლევან მე მაინც დაამატოთ ნუ გეტყვით რომ უფრთხილდეთ არა მხოლოდ ამ მე საუბრის დასაწყისში აღნიშნე ესკიმოსებზეც მოგახსენებთ საუბრის დასაწყისში აღნიშნე რომ არა მხოლოდ ავოკადოთი მოდის ეს საფრთხე მოდის ძირითადად ტროპიკულ ხილში არის ახლა ეს ვირუსი თურმე მეცნიერების აზრით რა თქმა უნდა ანგო. კი, არა, ნუ ესენი ახლა რომელიც ჩვენთან არ არსებობს, ნუ აი ავოკადო უკვე ძალიან მასიურად არის პაპაია, აი მაგალითად პაპაია თქვენ გინახავთ სანამ? პაპაია, არა. არც ვიცი როგორ გამოიყურა, არსად არ წერია დავუშვათ, რომ ეს არის პაპაია. აი სუპერმარკეტი პოპულარული შეგიძლიათ. ხო, შეიძლება და დავასრულებ თუ შეიძლება მოკლედ ერიდეთ, აი პირველ ეტაპზე ერიდეთ, აი ამ ტროპიკულ ხილს, ჩვენ ვიკლევთ არა მხოლოდ ხილს და საკვე პროდუქტებს, ჩვენ ვიკლევთ ტანსაცმელსაც, იმიტომ რომ ხსენოთ, ტანსაცმელში შეიძლება იყოს. ყველგან სამაჯურებს შეიძლება იყოს. ყველაფერი ნებისმიერ იმპორტირებულ ნებისმიერ დასავლეთ განსაკუთრებით დასავლეთი გადა იმპორტი ყველაფერში შეიძლება იყოს მოკლედ მე დავამთავრე მეგობრებო დიახ მე დავითანხმები ჩემს სტუმრებს და აი ამ სევდიან ნოტაზე მინდა დღევანდელი გადაცემა დავასრულო თუმცა საფრთხის გაუნებელ ყოფა შეიძლება იმით რომ ამ საფრთხებზე რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გქონდეს ჩვენ და დღეს ჩვენ ჩემი არაჩვეულებრივი პიროვნებებისგან ეს ინფორმაცია მივიღეთ მოვერიდოთ ავოკადოს შეუტიოთ ესკიმოსებს ბახაისტების კლანზე კიდე ცალკე გავაკეთებ გადაცემას უბრალოდ მე ამ ბახაისტებს აქ ვერ მოვიწევ ეს გამორიცხულია მაგრამ კომპეტენტურ პირებს მოვიწევ ვინც მათ ეს გვესაუბრება, გემშვიდობებით ხვალამდე მომავლის იმედით ღმერთს ებარებოდეთ. ნახვამდის. აი ხა ის ტიტრებისთვის გავაკეთე, ტიტრებისთვის. აი ეს ორი ლაპარაკი. რა გემი ახამე და ლაპარაკონა ხო შევაკეთოთ. აი როგორ მოიქს? აი მე შემი.